მოგესალმებით ჩემო მეგობრებო და აროსარხის სტუმრებო და აროსარხის გამომწერებო. თქვენთვის გაიშლება ტარო რაიდერ ვეითი, კლასიკური ტარო. ასე თემაზე, რა სურთ კონკრეტულ ადამიანებს თქვენგან? თქვენ ხართ თქვენთვის არავის არ აწუხებთ. არავისთვის ცუდი არ გინდათ. რა სურთ კონკრეტულ ადამიანებს თქვენგან? Arată că în cursul citrom, ai isadamia nebirahat, verarian, cargat, ganscobilit, cuensmimart. Rahat snairata intuiții urat, mati, sacțiile din gaum dinare, mati, situe bidan gaum dinare. Gznoptrum, cota verarian. Martalia, arcanan, cuenshorobași, magram, ai romarcanan, da șors romarian, eschidevu prusașișia, ratomicit, romchandnen. Mașin gaa controlebdit tkuen mat ganzqobas, mat sitqebs, mat nabijebs, magram ai romarchanan da ai ese chrdilshi arian es chota ejwebs badebs. Aba vnakhot erti konkretuli adamianebi, romlebits chrdilshi dganan tkuen tskhovrebashi, rogori energetika modis tkuens mimart da ramdenat tsagadgebat es energia an ramdenat gavnebt. Aba vnakhot erti ჯერ პირველ რიგში ტრადიციული შეკითხვა, როგორ ხედავთ თქვენ ტარო? როგორ ხედავთ თქვენ ტარო? თქვენ ხედავთ აი ასე, ემოციებში, რაღაც სინანულში, ნახეთ, თითქოს რაღაცა დაკარგეთ, თითქოს ურთიერთობა გაცივდა, თითქოს ურთიერთობა დამთავრდა, თითქოს ორგულობის გამო რაღაცა გულის წყვეტა გაქვთ კონკრეტულ პიროვნებაზე. აი ნახეთ, თქვენი მდგომარეობა აი ეხლა ამ ეტაპზე ესე ჩანს. აბა ვნახოთ ერთი წარსულს გადავხედოთ, ეს იყოს აქ, იყოს აქ. აბა ვნახოთ ერთი წარსულს გადავხედოთ. Წარსული, თქვენი წარსული, ახლო წარსული. Წარსულში თქვენ რაღაცების გაკეთება გინდოდათ, რაღაც ნაბიჯების გადადგმა გინდოდათ, მაგრამ რა, შეგეშალათ ხელი, რაღაცამ შეგეშალათ ხელი. Მე ვფიქრობ, რომ შეგეშალათ არსებულმა სიტუაციამ, რომელ სიტუაციაშიც თქვენ იმყოფებით. Აი ამან შეგეშალათ ხელი. Იმედი ჰქონდათ, რომ ეს ყველაფერი გამოვიდოდა, მაგრამ სამწუხაროდ ვერ გამოვიდა და გაჩერდა, დასტოპდა. Stagnațiași gadavida, e situația. Ramas gamoițuia, hot, cu enii sevda. Cu enii sevda. Rupi croptro arcichit hart arcachet, picroptro gurna davahtio taviam situația, sragava geto, titkos, ititraris, ait kveni ragazam stari nabijebitski chan, titkos, am starma nabijebma gacera e situația. Da, stopa e situația, da, stagnațiași gadaivana. Da, ai ehlat cu enom hart, ai am picrepsi. Რომ რა იქნება, როგორ იქნება, რა ნერად შეიცვლება, რა მიმართულებით შეიცვლება, აი ზუსტად ეს იმ მცდარი ნაბიჯების ბრალია, რა ნაბიჯებით გადადგით თქვენ. Სულ რაღაც ვახოვეს წარსულში. Ვნახოთ, ვინ იქნენ თქვენს გვერდით. Როცა, ой, რაღაცნაირად კოშკი ამოვარდა. Მოკლედ რაღაც არსებულ სიტუაციასთან დაკავშირებით ცოტა ისეთი ნეგატიური ენერგიები ტრიალებს. Მე არ ვიცი ხლა ვინ ბრძანდებით თქვენ, ვინ მიყურებთ, ვინ მისმენთ, მაგრამ რაზედაც ვსაუბრობ, შესაბამისი სიტუაციის ადამიანები მოიზიდა აი ამ სათაურმა და აი ამ ვიდეოს ამ შინაარსმა, რაც გავაჟღერე. Ანუ როგორი ადამიანებით განან თქვენ სირგვლივ, რა უნდათ ამ ადამიანებს, რამდენად სიკეთე გაუკეთებიათ, რამდენად ბოროტება გაუკეთებიათ და ასე შემდეგ. Მოდით ნახოთ წარსულის ადამიანები თქვენ ცხოვრებაში. წარსული, წარსულში ადამიანები თქვენ ცხოვრებაში. Თქვენ ჩანხართ ძალიან ისეთი სუფთასულის ადამიანი და არ არის გასაკვირი, რომ თქვენ ასე ვთქვათ, ხშირად გამოგივლიათ ისეთი ღალატი, ისეთი დაცემა, ისეთი მარცხი, როგორც შეიძლება დაუშვათ დაემართოს აი ასეთი სუფთასულის ადამიანს. Რამდენჯერაც დაეცემით, ხო, აი ისე
ალეგორიულად ვამობ, რამდენჯერაც დაეცემით, იმდენჯერ წამოდგებით, იმდენჯერ გაუღიმებთ მტერს და აგრძელებთ გზას. ფაქტიურად თქვენ არავინ არ გძულთ, თქვენ ყველა გიყვართ მტერიც და მოყვარეც. თქვენ არავის არ ემტერებით, გემტერებიან უფრო თქვენ. Რაღაცა შურთ თქვენი, რაღაცა სურთ თქვენი. აბა ნახოთ. Თქვენ და ისინი. Თქვენ და ისინი. Აი ნახეთ რამდენი არიან ისინი. Რამდენი არიან და თქვენ კიდევ ფიქრობთ, რომ როდის დასრულდება აი ეს მტრობა ამ კონკრეტული ადამიანების მხრიდან? როდის დასრულდება? Არა და მონეტები, ეს არის შენელებული სიტუაცია ცხოვრებაში. Მონეტები, ეს არის მონეტები ანელებს სიტუაციის განვითარებას. Და ნახოთ, ვინ არის ის კონკრეტული ადამიანი? Საერთოდ ესეთი ჩვევა მაქვს, ტაროს ვასხავს სუნამოებს. Ხო და ეხლა არ მახსოვს, მე რა სუნამო დავასხე, მახჩობს პირდაპირ ესეთი სუნია. Აი, კარგი სურნელი კი აქვს, მაგრამ მახჩობს. Მოკლედ, ესე იგი, ვინ დგას აი ამ სიტუაციის მიღმა, რომელ სიტუაციასაც, ასე ვთქვათ, ელოდებით, როდის დასრულდება. Აბა ნახოთ, ვინ დგას აქ. Ვინ არიან ესენი? ესენი არიან სამი ქალი. სამი ქალი. აი, ასე ვთქვათ, ალქაჯები. Რომლებიც ერთმანეთს არაჩერებენ, რომლებიც ერთმანეთს პირიქით მხარს უბავენ და ეუბნებიან, რომ მიდი, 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 მიდი. Მიდი შეუტიე, მიდი გადათელე, მიდი უღალატე, მიდი ესე გააკეთე, მიდი ისე გააკეთე, გესმით? არაჩერებენ ესენი ერთმანეთს, სოდვაში არიან ჩაღრილები ეს სამი ადამიანი. ეს არის რაღაც ესე შეკრული ჯგუფი, შეიძლება ნათესავები იყვნენ, შეიძლება სამხანაგო იყოს, არ ვიცი. Თქვენთან, თქვენ ცხოვრებაში, მოკლედ, აღარ დამთავრდა ეს სიტუაცია. აბა ნახოთ ერთი რაუნდად ამ პიროვნებებს. აქედან ერთ-ერთი არის აი ესეთი, სევდაში ეს ადამიანი. სევდიანი ქალბატონია, რომელიც რაღაცას დარტობს. რომელსაც თითქოს ბოღმაც ახრჩობს, იცით, თქვენთან მიმართებაში, რომ ვერ მოგერიათ, გესმით? აი ვერ მოგერიათ. ფიზიკურად ვერ მოგერიათ, სულიერად ვერ მოგერიათ. იქნებ მაგიაც გაგიკეთათ. მოდით შევეკითხოთ. შევეკითხოთ, იქნებ მაგიაც აქვს გაკეთებული, არ არის გასაკვირი. ნახოთ, რამდენად ხართ თქვენ ამ პიროვნებისგან მაგიური ზეგავლენის ქვეშ. მაგიური ზეგავლენის ქვეშ ამოვიდა სამართლიანობის არკანი. სამართლიანობა ცოტა ეს ისეთი არკანია, რომ ეს პირიქით მიუბრუნდება მას. პირიქით იქით გადაეხდება, როგორც ბუმერანგი ისე დაუბრუნდება, ამიტომ ყველა ჯადოს გამკეთებელს, ყველა მაგიის გამკეთებელს უკან უბრუნდებათ, როგორც ბუმერანგის პრინციპი. აი ესე. კი ბატონო, აი ნახეთ, ამ პიროვნებას გაკეთებული აქვს თქვენზე რაღაცა და მინდა გითხრათ, რომ ამ პიროვნების გულში კარგი არაფერი არ ტრიალებს თქვენთან მიმართებაში, ასე რომ ფრთხილად იყავით. Ну, ფრთხილად რა, ილოცეთ, ტაძარში იარეთ, ჯვარი ატარეთ, რომ იყოთ დაცული. ხვდებით ხომ? სამყარო გიცავთ თქვენ მაინც, ძალიან ძლიერად გიცავთ სამყარო და თუ თქვათ მასზე რამე გაიგოთ, არ გაგიკვირდეთ. იმიტომ რომ ცუდის მქნელს უკან უბრუნდება ის ცუდი, გესმით? რასაც ვასხივებთ, იგივე გვიბრუნდება. ეს ადამიანი ან ადამიანთა ჯგუფი ასხივებენ ბოროტებას, შურს, აგრესიას და თქვენ კი ყველა გიყვართ, მტერიც გიყვართ, როგორც მოყვარე ისე. თქვენ არ შეგიძლიათ ცუდის გაკეთება, თქვენ არ შეგიძლიათ, რომ ვინმეს მაგია გაუკეთოთ, რაზეა საუბარი. თქვენ მხოლოდ თავს იცავთ. აბა ვნახოთ, ვნახოთ, ვნახოთ თქვენი მფარველობა, თქვენი მფარველი ძალები როგორ ჩანან, ზეციური მფარველი ძალები როგორ ჩანან. თქვენ მიყვებით ცხოვრებისეულ დინებას. ძალიან ისე მიამიტათ. ვერც კი აცნობიერებთ, რომ შეიძლება გზაზე ასეთი ხაფანგი დაგიგოთ ვინმე. ამას არც კი ფიქრობთ.
arată ramdeni aseti xapagia. Ai năcet acțiun hart tcuen, sigurulși. Tcuen gamuzrau trăgătă grznoba, didi grznoba, didi barieriat tcuen partnior să dat tcuen șoris. Ai clar rupt cu aru am partnioris ganaris eș jado da eș magia găge tebole, razi solele arată găge că tebdat jados da magias. Tu daușat masșia eș jados da magias pirovnulat ramdinta tcuen adamianeps aranaclebi. Magiis gaketeba შეგვიძლია ჩვენი ფიქრებით. Შური, აგრესია, ეს უკვე ერთგვარი მაგია და ჯადო. Როცა ადამიანები ერთმანეთს უგზავნიან. Ეს არის დამანგრეველი ენერგია. Მე არ ვიცი ამ პიროვნებას, თქვენს პარტნიორს ნუ თუ ასე არ უყარხართ, მაგრამ არა მგონია, აქ არ ჩანს სიძულვილი მისი მხრიდან. Აქ უბრალოდ არის რაღაცა დიდი ბზარი, დიდი დისტანცია თქვენსა და მას შორის და დიდი ბარიერი. Აი ეს ბარიერია გადასალახი. Აი ეს ბარიერია ეს პრობლემა თუ რაც არის თქვენ შორის. Ინფორმაცია კი ბატონო გაკავშირებთ საუბრები ყველაფერი. Magram ari barieri romelic unda gadailakhos. Aba vnakhot erti. Amovigot tsalke es arkani da razeb saubrobt. Saubrobt im adamianebze romlebis tken tskhovrebashi zalyan sud ragatseps atrialeben. Aba vnakhot sudat arian tkens mimart ganqobeli da ase shemdeg. Am adamianebs arundat tkeni bedinereba. Am adamianebs arundat rom tkven giqvardet, arundat rom tkven iqimodet, arundat rom tkven jamtelat iqot am adamianebs da samqaro mat daubrunebs autsilebat bumerangs. Aba vnakhot erti tkven da am siqvarulshi rogor khedavt tkven. Tkven am siqvarulshi rogor khedavt. Amovida isev samienis tasebi, magram am kontekstshi es svanairat ikitkheba. Moklet rotsa gegonebat tken rom tkveni partniori tkengan gadis, ai am dros itsvleba situatsia. Am dros itsvleba radikalurat situatsia da khteba ise rom tlienat shetrialdeba ai es mdgomareoba da otkhianis gvertkhebi chan survilis asruleba, tkveni survilis asruleba tken da is. Magram ragatsa periodi, da imaxsoret, ragatsa periodi ikneba merqeoba tkvens urtiertobashi. Ikneba kitqvis inshnebi tkvens urtiertobashi. Rom gegonebat rom sheileba chamoishalos es urtiertoba, isets aris. Shishebi. Magram maints dgas gesmit, ai es urtiertoba maints dgas da ai es aris zalyan kargi. Anu siqvarulis veraperi ver moereva. Ai ese. Უკვე დანარჩენი თქვენ თვითონ უნდა მოინდომოთ, თქვენ თვითონ უნდა იღვაწოთ, ასე ვთქვა და იაქტიუროთ, რომ შენარჩუნდეს ეს ურთიერთობა. Მოკლედ ვისაუბრეთ ჩვენ ასეთ თემაზე. Ადამიანები, რომლებიც თქვენ ცხოვრებაში ძალიან ისე უარყოფითად ტრიალებენ, რას ურთ ამ ადამიანებს, რა უნდათ და რატო უნდათ, რატო უნდათ თქვენი ცუდად ყოფნა. Იმ დროს, როცა თქვენ გიყვართ, თქვენ გინდათ, რომ იყოთ ბედნიერი, ამ დროს არიან რაღაცა ჯგუფები, რომლებიც თქვენ გიშლიან ხელს. Აი რაღაც ესე. გაითვალისწინეთ ეს გაფრთხილება, იყავით ფრთხილად, იყავით ვინც გაფრთხილებულია, ის შეიარაღებული წერ და ტარო ჩვენ ასეთნაირად გვიფრთხილდება და ასე გვაფრთხილებს. Გამოხატეთ თქვენი მადლიერება თუ მოწონება ვიდეოს ქვემოთ და ლაიქეთ მოიწონეთ, თითოეული თქვენი ლაიქი უმნიშვნელოვანესია ჩემთვის, თქვენთვის, ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. ჩემთვის რატომ არის მნიშვნელოვანი? Იმიტომ რომ მოტივაცია მეძლევა. Მოტივაცია რომ დღეში რამდენჯერმე ჩაგიწეროთ ვიდეო სხვადასხვა თემებზე. Აი ასე. Საჯაროდ. Სრულიად უსასყიდლოდ, სრულიად უფასოდ. რაც შეეხება პერსონალურად ტაროს გარშ და ეს უკვე ფასიანი იქნება. Შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში, სადაც გნებავთ, დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. Აი როგორც მიყურებთ, აი ასე თქვენს თვალწინ გაიშლება ტარო. Ერთად გავშიფრავთ თქვენს თვალწინ და თქვენ გეცოდინებათ ინფორმაცია კონკრეტულ შეკითხვებზე. Მინდა გესურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეწევნა ქონოდეთ. Მომავალ შეხვედრამდე.